სრულად ვუჭერთ მხარს საქართველოს მოქალაქეების ევროპულ მისწრაფებას. სწორედ ქართველი ხალხის თქვენი დამსახურება ეს მოლაპარაკება. ძალახალშია, ღმერთმა დაロცო საქართველო. ეს არის ეროვნული ენერგია, რომელსაც ეშინიათ ამან. წყლის ჭავლი, წრემსადენი გაზი, გამოიყენეთ შვიდობიანი მომიტინგეების რამდენჯერ სადეს ხალხის პროვოკაცია. ყველა ამბობს, რომ დღეს ქართველი ხალხის გვერდით ევროპა და დასავლეთი არაპირებს ჩვენ მიტოვებას. შვიდობიანადაც ნარა, ოაქცია დაავყაში პარლამენტი, რომელიც გეკუთვნით თქვენ. დღეს მთავარი აქტორი პოლიტიკური პროცესების არის საზოგადოება, ქართველი ხალხი. ეს ხელები არის ჩვენი ერთიანობის, ჩვენი ერთგულთა ცეკვის ის ნათელი გზა, რომელიც მიგვიყვანს გამარჯვებამდე. არ გინდა რუსების მოგობა ბიჭო, არ გინდა. ამ ხალხს არ უნდა რუსეთის გუბერნიაში ცხოვრება, ამ ხალხს უნდა ევროპა და ამ ხალხს უნდა ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად. ჩვენ ეს უნდა მივიყვანოთ გამარჯვების წერტილამდე. საქართველო უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს არის ქართული ხალხის დამსახურება და რა თქმა უნდა ასევე პროდასავლური ოპოზიციის და სამხალხო სექტორის. ქართული ხალხის ხმა აღმოჩნდა გადამწყვეტი ევროკავშირისთვის. ევროპამ ხელი ჩასწვდა საქართველოს. გულოცავს საქართველოს ამ წარმატებას. ქართველმა ხალხმა პირველ რაუნდში გავიმარჯვეს. გულოცავთ მთლიანად საქართველოს. დიდი ნაბიჯი გადავდით ევროკავშირისკენ.